ერთი თვის წინ პედაგოგთა საგნობრივ გამოცდაში მონაწილე 6477 მასწავლებლიდან დაახლოებით 83%-მა ზღვარი ვერ გადალახა. სწორედ ამ შედეგებს უკავშირდება ცვლილება საგამოცდო ტესტებში. კერძოდ, პროფესიულ გამოცდაზე გასულებს აღარ მოუწევთ საგნობრივ მეთოდოლოგიასთან დაკავშირებულ კითხვებზე პასუხის გაცემა, რაც აქამდე ტესტული დავალებების 30%-ს შეადგენდა. დიანა თურმანიძე მუშაობდა თემაზე. Manana Hlonti, 35 წელია ბათუმის პირველ საჯარო სკოლაში ქართულ ენას და ლიტერატურას ასწავლის. Რეგისტრაცია უკვე გაიარა და წელს პირველად საგნობრივ გამოცდებს ჩააბარებს. Ამბობს, რომ გამოცდების ახალი ფორმატით ჩატარება, რაც სწავლების მეთოდიკის ამოღებას გულისხმობს, პედაგოგებისთვის პროცესს გაამარტივებს. Სწავლების მეთოდიკა ხა ეს ამოღებულია და ამით უფრო გამარტივებულია, მე ვფიქრობ. Და ამის შემდეგ ტრენინგები ჩატარდება, უნდა გავიაროთ ეს კურსი, უნარჩვევების კურსი და უკვე იქნება საშუალება იმისა, რომ გამოცდების შემდეგ ის ქულები კიდე მოგვემატება და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ ხელფასის სათანადოდ გაიზრდება. ტესტირება გამარტივდა, თუმცა საგნობრივი გამოცდების ახალი ფორმატით ჩატარება პროფესიული კუთხით უარყოფით გავლენას არ მოახდენს პედაგოგებზე, ამბობს მეორე საჯარო სკოლის დირექტორი მარიზა აბაშიძე. კოლეგის აზრს იზიარებს გივი ხალვაში და იმედოვნებს, რომ ტრენინგების საშუალებით მასწავლებლები პრაქტიკულ უნარჩვებს გაიუმჯობესებენ და პედაგოგთა საგნობრივ გამოცდებში წარმატებას მიაღწევენ. ცხოვრება წინ მიდის, ბევრი რამე იცვლება, ბუნებრივია იცვლება საგნის სწავლების მეთოდიკაც. მე ვფიქრობ, რომ ეს 5 კრედიტქულიანი ტრენინგი ძალიან კარგ სამსახურს გაუწევს მეთოდიკის ახლებურად გააზრებაში. ვფიქრობ, მეთოდიკის საკითხის ამოღება ნიშნავს ერთგვარად ტესტის გამარტივებას. პროფესიული თვალსაზრისით მე ვფიქრობ, ეს იქნება მისაღები, იმდენად რამდენადაც ჩვენ სახეზე უკვე გვექნება მასწავლებლის საბაზისო ცოდნა საგნის სახით, მას აქვს თუ მოქმედია გარკვეული ტიპის გამოცდილება და უნარები და ეს გადამზადება და სემინარები მას მისცემს საშუალებას, რომ სისტემაში მოიყვანოს მთლიანად მეთოდიკის საკითხები. ივლისში საგნობრივი გამოცდის შემდეგ პედაგოგებმა მეორე ეტაპის სწავლების მეთოდის ჩაბარებაზე უნდა იზრუნონ. ტრენინგ კურსების უზრუნველყოფა კი მასწავლებელთა სახლის პრეროგატივაა. თუმცა იმის გამო, რომ ჯერ არც პროგრამა და არც სასწავლო პერიოდი განსაზღვრული არ არის, მოლოდინზე საუბარი უჭერს ლალი ლომთათიძეს. მას შემდეგ, რაც მასწავლებელი ჩააბარებს ამ პროგრამას საგნის გამოცდას, შემოდგომაზე იქნება საშუალება გაეროს 5 კრედიტიანი პროგრამა, ტრენინგ პროგრამა, რომელშიც იქნება ჩაშლილად 3+2, 3 იქნება ზოგადი პროფესიული უნარები და 2 იქნება საგნობრივი მეთოდური უნარები. ზუსტად აი ამ ტრენინგებს ჩვენ ველოდები ჯერჯერობით. არამუშავებულა ეს პროგრამა არც თბილისში, არც ბათუმში. აისახება თუ არა დადებითად საგნობრივი გამოცდების ახალი ფორმატით ჩატარება შედეგებზე ჯერ უცნობია. ერთი თვის წინ პედაგოგთა საგნობრივ გამოცდაში მონაწილე 6477 მასწავლებლიდან მინიმალური კომპეტენციის ზღვარი 1001-მა, ანუ საერთო რაოდენობის მხოლოდ თითქმის 17%-მა გადალახა.